შემცირდება ბუნებრივი გამოკლების ბუნებრივი შემცირების თვალსაზრისით და მეშვეობით. Ასე რომ კიდევ მეორე პრობლემა გვამდებით ამ სახელმწიფოსთვის და ეს სახელმწიფო პრობლემის სრულიად ორიგინალური გადაწყვეტის გზას ვთავაზობთ ამ შემთხვევაში. Sanki bunu zorlamaya çalışıyorlar. Zaten sizin sayenizde. Minda daha mı doğru? Arabi nam basu kadar soda, radar basu kadar soda. Onun için ben sizi soruyorum. Hoca basu kadar soda onu da konuşacak. Ben öyle soruyorum. Biz konuda ki basu kadar iş arzuyor. Sakit. Da da ufuzum onun için tatlılar. Siz rüket tanım şomeli vera vera kafasam. Da şeyi de etmedi. Gömare ovası tüm saat. Hem gömare ovası inşe var. Da სახელმწიფო unde şey diyor, sen gömare o başı da unde gömare bode. Ay vinşe o sen gömare o başı, am tuşu da olur kovalı yar, ama o gos zemot mu gafsın et, es sakıncıfo. Çem çem it falsa zırfı kırjer o bir tarafsı. Evet, ben Siyasi esim aprilçi ruana kadar yatacakti da maishi, kuti yatacakti zustat, onları tam sabukaluz ya sorubnem, da bu ne bir yasetik konkurent, bir ukeda ortin isarım, praktikula çeyutle belli muhtam, tamet yatacak mı abi de titkis eti ubanı gami yuknos mera modeli ubanı da gatta tamet na kadar yatacak mı, plus ki de telma dana çeyma opozisyonu maspektuma da sahibiz. Suena იყო ჟარგონისტის მაპატია თამბა დანარჩენებმა კიდევ 18000 ხმა იღეს მე ცოტა მეტი მქონდა ვიდრე თელ დანარჩენ ოპოზიციას 27000 ხმა წააგო 22000 ხმასთან ოფიციალურად დაფიქსირებულ 22000 ხმასთან თუმცა იქ 10000 წარყოფილად თუ რეალურად ვენდობით მაგრამ პატრიოტო ძალიან საინტერესო ფაქტები ჩვენ მაყურებელი ეს არ შემოვიყანო და ძალიან მინდა აი ამ თემას მეუბრუნდეთ ხელისუფლება ოპოზიცია ძალიან საინტერესო ძამელი მოვიდა თქვენთან Ya hepet çıkar. Gitmez. Gitmez. Gitmez vatanım. Eser çıkar. Ha, başım oldu. Ay, ben öyle zor. Sağ ol, sağ ol. Ne mi var ki? Ne mi var ki? Bir tip şey. Muharrula da Balkanlık veri bak. Balkanlık veri. Esan sobar. O kadar çok bir istedim. Onki de öyle istedim. Var kopik eden sobar. İso. Da ახალს რაღაც უნდა შესავალოთ ფერო თქვენგან და თვითონ აი მე მგონი ამ მიდგომაშიც კი რაღაცა უცნაურობა ძერს იმიტომ რომ თუკი ხელისუფლების არის უარყოფითი განწყობა აქვს და საშილას უარყოფითი ხალხ რატომ უნდა ეძებოს უცხოები რატომ უნდა ეძებოს გამომხატველები თავად გამოხატავს თავად დააფიქსირებს ორი გამომხატველი ვერ ნახა იმარა მე მისი წარმომადგენლობაც უნდა რომ უზრუნო ყოფილიყოს ეთქმა რომ ფლიანად ხალხი და ფლიანად ერი ვერ დაჭრება პარლამენტში, მთავრობაში და სხვა. მოდი დემოკრატია. მე ყოველთვის ვნებდა ხესასაუბარი. გავახსენებ რა შეიძლება ის მარტის ამბეს. ესე იგი ის პეტროგრადში მე ვიციქეთ 200-250000 მუშა მოსამსახურეები ქარხნებში მუშაობენ სამხედრო შეფერდება კაპიკებს იტენენ. მე ვიცახეთ ერთ-ერთ ელიტა რუსული ასე თქვა პოლიტიკური სპექტრისა რესტორნებში ქეიფობდა. ამან გააბოროტა ხალხი და გამოვიდნენ. აი გამოსვლა მოხდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. არისო ის ორგანიზებული ცნობილი გამონათქვამი, მე მგონი ისი კარლო ჩხეიძესი, რომ ხელისუფლება ქუჩაში ერდო პეტროგრადში იმ დღეებში. მაგას ესე იყო. სპონტანური გამოსვლა იყო. ასევე სპონტანური გამოსვლა იყო იგივე ბერლინში, ძალიან ბევრ ქვეყანაში ხალხი თვითონ აი სექიურად გამოდიოდა, როდესაც აღარ უნდა ისე ცხოვრობა, რასაც ზევიდან აიძულებდა რეჟიმი. იქამდე მისულან ერთი ნაბიჯი აკლია, მე მგონი ჩვენ. უნდობლობა არის რეჟიმისთვის. ხელისუფლებისადმი ძიძლი არის. სერიოზული პრობლემებია და აი ეს მიკვეთ, რატომ ითხოვენ ოპოზიციისაგან გეგმების წარმოქმნას. Ეს პოლიტიკურ პარტიას თავისი გეგმა უნდა ქონდეს, მაგრამ ჩვენ ისეთ სახელმწიფოში ვცხოვრობ, იმდენად მოულოდნელი რამეები ხდება ჩვენს გარშემო, რომ რამენაირად 2-3 თვის სამოქმედო გეგმასაც ვერ ამზადებთ, ყოველდღიურად რაღაც იცვლება, ხო? ერთი პერიოდი
გამათი მიდიოდა ნატო რუსეთი და ასე შემდეგ ახლა ოთახი დამთავრდა ვიტყვი რუსეთი აღარ არის ლაპარაკობს ეს ბუნებრივიც არის თუმცა ჩვენ გვაქვს პერსპექტივა იმისა რომ ხახაში შეგვატოვონ ამ დავეშებულ რუსეთს ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა ამაზე დუბნებავთ ვისაუბროთ თქვენ მე უშუალოდ შეკითხვას მინდა მე პასუხი გავცეკი არა ვიმჟებო ამ საკითხზე მე პასუხები არ მაქვს მაგრამ ვიცხოთ ის განვითარება რომელიც თქვენ დახატეთ და რომელიც ჩინმაკელში პეტროგრადში იყო ხო ჩემთვის არანაირად მოხიბლელი არ არის თავის დროზე როდესაც აი რუსთავიოვთან გამოსვლები იყო რუსთავიოვის შიუშიშროვის შეჭრასთან დაკავშირებით გახსოვთ თქვენ ეს მე თავობის გადადგომა მოყვა პარლამენტში ამას და მონაწილეობდი ამაში ეს ვარი იტულების წესით აქედან გამოვიდა მე ჩემი ნაციონალიზმთან ვიღელ ქალაქასთან დაახლოება მასალა გითხრა თუმცა სპონტანურად მივედი იქაი იმიტომ რომ ხაიმ ხელისუფლების პირობებში ხალხის ქუჩაში ასე მიუხედავად დატოვება მე ვიცი გასასვლელის გამოსასვლელი ბევრი მიტინგზე უყოფილვა და სამიტარები კიდევაც ბატონო ვერ მივატო იქ იყო ასეთი მომენტი ასეთი პერიოდი რომ შეიძლება ეთქობა ამის თქმა ეს კამპანია ფიქრობდა რომ რკინიგზა გადაეკეთებს და ავტორს კითხე მე ეს დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი კითხე შენ რა ქეთ მოდიოდი ლარი ხო არ გადაგიცია დოლარში მე ხო და ისუჩი გამეთანხმე ხო ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფოს გარკვეული ატრიბუტიკა შეძენილი გვაქვს ქონდა ყოველ შემთხვევაში მომენტში მათ შორის ფულის საფეული ჩვენი ჰქონდა და რკინის გზის გადაკეტვა ამ არამყარ ეკონომიკას რას უზამდა და მათ შორის ლარი როგორ გაგიკუპონდებოდა ეს ჩემთვის სრულიად ცხადი იყო და უკვე 15 წამი დაჭირდა ამის ახსნას. მეტი არა და რა თქმა უნდა გადაიფიქრე სააკაშვილმა მაშინ ხა აი ჩვენი კაცი რა ნიშნავს ხო? უცნობი ხუმრობ. თუმცა ასეთი გეგმები არსებობა. რა თქმა ეხლა ამას. დღესაც არის ასეთი სიტუაცია. შე მაგრამ ხელმის უფლება ისე იქცევა რომ ადამიანები სერიოზულად დაფიქრდებიან მათ შორის პოლიტიკოსები. აი იმ რევოლუციისკენ. თუ არა რა უფრო დიდი ბორეტება სახელმწიფოს ე არ არის არაღაც რევოლუციური ესე იგი მიმდინარეობის მომხრე, განვითარების მომხრე, რადგან მე არ ვიცი რევოლუცია რომელიც კარგად დამთავრდა საბოლოო ანგარიში ყოველ შემთხვევაში მათი შემოქმედებისთვის მათი შემოქმედთათვის შემოქმედებისთვის მაგრამ შემდეგ არის ძალიან ძნელი სახელმწიფოს მართვა თუმცა ისე მიმდინარეობს პროცესი მეც კი დავფიქრდები მისაღები არის ჩემთვის რევოლუციური გზა თუ არა იმიტომ რომ შეიძლება ამ ასეთი მოვლენების ასე არ განვითარების ასეთი განვითარების პერიოდული გადადების შემთხვევაში ჩვენ სახელმწიფოს საერთოდ შემოგვაცხდეს ხელში აღარ დაგვჭირს არაფერი ხომ რას იურპიზებს თავაზობს დღეს რუსეთი ჩვენ არ ვიცი რუსეთი რომ მიხდეულს არ დაკმაყოფილდება ამას ჩვენ ვიქცება არ ჭირდება სტატისტიკა გვაჩვენებს რა არ კმაყოფილდება ხოლმე მიღწეულს რასაც მიაღწია ხო თუმცა მასაც აქვს პრობლემები ხო ასე რომ რუსეთის ძობა არ შეიძლება და რა თქმა უნდა არ შეიძლება ჩვენი ხელისუფლების ძობაც ადამიანები რომლებიც დამარცხებას გამარჯვებას წარმოგვიდგენენ ხო და უნარობას როგორ ამბობენ ესე იგი ხელისუფლება ეფექტური იყო იმპერიაში თორმე და თავის საქმეს კარგად აკეთებდა ხო რას გვიმზადებენ ისინი სამომავლოდ მე არ ვიცი ამიტომ სერიოზული განშჩის საგანი იქნება ჩემთვისაც კი ვინც ასეთ განვითარებას არასდროს პრაქტიკულად არასდროს არ დაუჭერს ხალხს ხალხს მგონი და ახლა მაგას ვაკურველი პოზიციან დიახ ესეში ხარ დიახ ალო დიახ ბატონო ბატონო გავხსნით დიახ მე რევაცან ვარ შეკითხვა ბატონო ეს როდესაც ნაციონალურობა კუდროვა შეიქმნა რაც თქვენ გაერთიანებული იყავით მასთან. რა მოხდა მაშინ ისეთი რომ თქვენ უცბად გამოიყავით რაც. ანუ გეშეკითხო. ჩემს გამავით და ამ საყურის დაკეთება, მაგრამ მიხვდიასო. იცით და გეკეთეთ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. როცა მისელ საათებში გადაწყვიტა ნაციონალური მოძრაობის შექმნა, ის მოვიდა ჩემთან, მაგრამ მე არბიტრაჟში ვიყავი მაშინ და თავმჯდომარე ვიყავი თბილისი არბიტრაჟო პალატის ეს კერძო სტრუქტურა სახელმა შეიძლება შეცომაში ვინმე შეიყვანო, დღესაც საფრანგეთის და დღესაც თავმჯდომარე გახლავართ, თუმცა საქმეები ძალიან ცოტა იქა. Нам стало вдвоем, да, нам